რუსთავი ერთ-ერთია იმ 8 ქალაქს შორის, რომელმაც მერების შეთანხმებას მოაწერა ხელი. მერების შეთანხმების ფარგლებში რუსთავმა აიღო ვალდებულება 2020 წლისთვის 20%-ით შეამციროს ნახშირორჟანგის ემისიები და 20%-ით გაზარდოს სუფთა ენერგოტექნოლოგიების გამოყენება. ამ პროექტის ყველაზე ნათელი მაგალითი რუსთავის ცენტრალური პარკია. 12 მარტს მდგრადი ენერგეტიკის დღე აღინიშნა. საზეიმოდ გაიხსნა ცენტრალური პარკის გარშემო მდებარე განათების განახლებული სისტემა. განხორციელებული ენერგოეფექტური ღონისძიებების შედეგად მანამდე არსებული განათების მოძველებული და ხარჯიანი სისტემა შუქდიოდური განათებით შეიცვალა. აღნიშნული პროექტის განხორციელების შემდეგ ავტორების განცხადებით ელექტროენერგიის მოხმარება მნიშვნელოვნად შემცირდება. ყოველწლიურად დაიზოგება 147.800 კილოვატი-საათის ენერგია. 11,000 კილოგრამით შემცირდება CO2-ის ემისია ატმოსფეროში. საერთო ჯამში კი ქალაქი ელექტროენერგიაზე დანახარჯს 23,600 ლარით შეამცირებს. შეხვედრა მიძღვნილი იყო იმ მცირე პროექტის დასრულებასთან, რომელიც განხორციელდა ცენტრალურ პარკში და რომლის შედეგადაც ქალაქის ენერგოგადასახადები შემცირდება საკმაოდ მნიშვნელოვნად და ასევე შემცირდება ატმოსფეროში ნახშირორჟანგის ემისიები. მე მინდა გითხრათ, რომ რუსთავი იყო მეორე ქალაქი თბილისის შემდეგ საქართველოსთან, რომელიც შეუერთდა მერების შეთანხმების ინიციატივას. მერების შეთანხმების ინიციატივა არის ევროკომისიის ინიციატივა, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობები ნებაყოფლობით იღებენ ვალდებულებას ნახშირორჟანგის ემისიების შემცირების. და დღევანდელი პროექტი ამ ინიციატივით აღებული ვალდებულების განხორციელების ერთი პატარა პრაგმატული მაგალითი იყო. როგორც დღეს მოვისმინეთ, რუსთავის მერია მუშაობს ამ სახის პროექტებზე. თუ არ ვცდები, მე-16 ბაღზე მზის სისტემა იქნება ძალიან მალე დამონტაჟებული. როგორც განაცხადა ბატონმა მერმა, ქალაქის გარე განათება თანდათანობით გადადის დაბალ ენერგომოხმარებულ განათებაზე. ეს ნიშნავს, რომ ერთის მხრივ ეკოლოგიური პრობლემების გადაწყვეტა იქნება უფრო ადვილი და მალე მოხდება ეს და მეორე მხრივ ქალაქის ბიუჯეტიდან გამოთავისუფლდება თანხები, რომელიც ისინი ენერგოკომპანიას უხდიდნენ და მოხმარდება ეს თანხები სოციალურ პროგრამებს ქალაქ რუსთავში. სწორედ ენერგოეფექტურობის ცენტრმა საქართველოს უზრუნველყო რუსთავის ცენტრალური პარკის ტბის ირგვლივ განათების არსებული მაღალი წნევის ნატრიუმიანი ნათურების მქონე 120 სანათის შეცვლა შესაბამისი ნათების შუქდიოდური სანათებით. შუქდიოდური სანათების მუშაობის ვადა 50-60,000 საათია მაშინ, როდესაც ჩვეულებრივი სანათებისთვის ეს მაჩვენებელი 10-11,000 საათია. ეს არის მაგალითი იმისა, რომ საქართველოში და ჩვენს ქალაქში სუფთა ენერგოტექნოლოგიების დანერგვით ენერგოდანახარჯების შემცირება არის შესაძლებელი. რის შედეგადაც მოსახლეობის კომფორტის დონე იზრდება და გარემოზე მავნე ზემოქმედება მცირდება. პროექტი BP საქართველოსა და მისი პარტნიორების მიერ არის დაფინანსებული. მოხარული ვარ, რომ პარკში ამ ღონისძიებას ვესწრები. განსაკუთრებით მომეწონა პროექტები, რომლებიც ბავშვებმა წარმოადგინეს. ეს პირდაპირ კავშირშია განხორციელებულ პროექტებთან, რომელმაც სამი მნიშვნელოვანი შედეგი მოიტანა. პირველი ის არის, რომ ამით დაიზოგა ელექტროენერგია და განათდა პარკი. მეორე, შემცირდა ნახშირორჟანგის გამოყოფა და უფრო მიმზიდველი გახდა პარკი დამსვენებლებისათვის. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ნახშირორჟანგის რაოდენობა ქალაქში ახლა უფრო ნაკლებია. ამით მერიამ შეასრულა ის ვალდებულებები, რაც მერების შეთანხმებით აიღო საკუთარ თავზე. გარდა ამისა, ქალაქს ბევრად უფრო ნაკლები დანახარჯები ექნება. მდგრადი ენერგეტიკის დღის ფარგლებში რუსთავის ცენტრალური პარკის ტერიტორიაზე ველოგარბენიც ჩატარდა, რომელიც ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაციას ისახავდა მიზნად. ეკოკლუბის წევრებმა ღონისძიებაზე მისულ საზოგადოებას საკუთარი პრეზენტაციები წარუდგინეს. რუსთავი ენერგოეფექტურობა მე ასე ერქვა საპრეზენტაციო მასალას, რომელშიც მოსწავლეებმა სხვადასხვა სუფთა ენერგოტექნოლოგიებიც ასახეს. ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე საინფორმაციო დაფაც გაიხსნა, სადაც დამთვალიერებლებისათვის თანამედროვე შუქდიოდური განათების სისტემების შესახებ ინფორმაცია და ფოტომასალა იყო განთავსებული. 19 საუკუნე ეს არის სწორედ ენერგოეფექტურობის საუკუნე და ჩვენმა რუსთაველმა ბავშვებმა, სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებმა დღეს პრეზენტაციები წარმოადგინეს ზუსტად იმ თემაზე, თუ როგორ შეიძლება ენერგიის დაზოგვა, თუმცა BP-სთან ერთად ეს პროექტი უკვე განხორციელდა რუსთავში და ფიქრობ, რომ ეს არის საწყისი იმისა, რომ არა
უბრალოდ ადამიანები გაიგებენ თუ როგორ შეიძლება ენერგიის დაზოგვა, არამედ თვითონ იქნებიან ჩართულები აი ამ კონკრეტულ პროექტებში და თქვენ ნახავთ რომ სულ მალე ძალიან ბევრ პროექტს განვახორციელებთ ამ ქალაქში და ქვემო ქართლში ზოგადად. ენერგოეფექტურობის პროექტის სამოქმედო გეგმა 2012 წელს მომზადდა, რაც სხვადასხვა სუფთა ენერგოტექნოლოგიების დანერგვას ითვალისწინებს ისეთ სექტორებში, როგორებიცაა შენობები, ტრანსპორტი, გარეგანათება და გამწვანება. დაახლოებით 9 წლის წინ მქონდა საუბარი, დაახლოებით აგვისტოს თვეში მერების შეთანხმების განახლება მოხდა. ანუ მათ მერების შეთანხმებაში რუსთავიც არის მიერთებული, რაც გულისხმობს იმას, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ენერგოეფექტურობის გაძლიერება ზოგადად და ჩვენ დაახლოებით 2 წელიწადი ამ მიმართულებით მივდივართ. ან პარკში ფაქტიურად ყველა განათების წერტილი არის თეთრი განათება, ანუ ეს არის დიოდური განათება, რომელიც გაცილებით ეკონომიურია, ცივი ნათება აქვს ზოგადად და ბუნებასთან მიმართებაშიც გაცილებით ჰუმანურები ხდებით ადამიანები. ანუ ჩვენ დაგვეხმარა BIP და ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მეშვეობითაც მოხდა ტბის გარშემო სანათის წერტილების შეცვლა, ანუ პროცესში ერთადერთი გამონაკლისი იყო ტბის გარშემო ტერიტორია, სადაც იყო ჩვეულებრივი ნათურები და მათი გადაყვანა მოხდა ისევე თეთრი განათებაზე, ანუ ენერგოეფექტურ ნათებაზე, რაც საკმაოდ კარგია და ზოგადად ქალაქსაც აქ აღებული მემორანდუმიდან გამომდინარე, მერების შეთანხმებიდან გამომდინარე აქვს აღებული ვალდებულება ნებისმიერი ახალი პროექტი, რომელიც შეეხება ქალაქის განათებას, აუცილებლად დაცული იქნება ეს პრინციპები ის, რომ გაცილებით უნდა მოუფრთხილდეთ ბუნებას და გაცილებით უნდა მოუფრთხილდეთ ენერგიას. ენერგოეფექტურობის პროექტის ფარგლებში CO2-ის შემცირებისთვის და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს დაცვის მიზნით ანალოგიური პროექტი განხორციელდა რუსთავის 2 საბავშვო ბაღშიც. ხელფასები და კვების შემდეგ კომუნალური ხარჯები ეს არის ყველაზე დიდი ხარჯი, რაც ჩვენ გვაქვს ნებისმიერი ეკონომია, რომელიც აქ შეიძლება განხორციელდეს ძალიან დიდ ციფრებს გვაძლევს და შესაძლებელია ეს თანხები გამოყენებული იყოს სხვა მიმართულებით. ძალიან კარგი შედეგები მოგვცა იმ სამუშაოებმა, რომელიც უკვე ჩატარდა 21 ბაღში. ასევე შემდეგომ რიგში დგას მე-6 და მე-40 ბაღი, სადაც უკვე პრაქტიკულად დასრულებული არქიტექტურული სამუშაოს ნაწილი და უახლოეს მომავალში აქ დაიწყება სამუშაოები გაცილებით დიდი მასშტაბით. ამას შემდგომ მოყვება უკვე 51 ბაღი და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველა ფილიალში ჩვენ შევძლებთ ამ სამუშაოების ჩატარებას და გარდა იმისა, რომ ფინანსურ ძალიან დიდ მოგებას ვნახავთ, კომფორტის მხრივად და ვიზუალური თვალსაზრისით ძალიან კარგი საქმე კეთდება ამით. პროექტები, რომელიც ხორციელდება რუსთავის მუნიციპალიტეტის 21 ბაღში, წარმოადგენს სადემონსტრაციო პროექტს რუსთავის მუნიციპალიტეტისათვის, იმისათვის, რომ აჩვენოს, ასე ვთქვათ, პოპულარიზაცია გაუწიოს ქალაქ რუსთავში აქ განხორციელებული განახლებადი ენერგიისა და ენერგოეფექტური ღონისძიებების განხორციელებას. გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი ტიპის პროექტები რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიას ეხმარება მერების შეთანხმებით აღებული ვალდებულებების განხორციელებაში. შესაბამისად, ამ ბაღში განხორციელდა და ასევე დაგეგმილია სხვადასხვა განახლებადი ენერგიისა და ენერგოეფექტური ღონისძიებები, როგორც ხედავთ, რუსთავის მუნიციპალიტეტის გაეროს განვითარების გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში, ასევე ევროკომისიის დახმარებით განხორციელდა აქ, რომ მთლიანად შეიცვალა აქ არსებული ძველი ხის კარფანჯრები ახალი მეტალოპლასმასის ფანჯრებით, მოხდა ნაწილობრივ თბოიზოლაცია კედლების და ჭერის და დაგეგმილია ასევე გათბობის სისტემის მონტაჟი, რომელიც ინტეგრირებული იქნება მზის ენერგიასთან. ანუ ცხელწყალმომარაგება განხორციელდება სწორედ აი მზის ენერგიის დახმარებით. ასევე დაგეგმილი არის
ეს ძველი ნათურების, ვარვარა ნათურების შეცვლა ენერგოეფექტური ნათურებით და ეს ყველა ღონისძიება ბაღში გაზდის გაუმჯობესებს კომფორტის დონეს და უფრო, ასე ვთქვათ, ხალისიანად იქნებიან ბავშვები აქ. მსგავსი პროექტის განხორციელების შედეგად ჩვენი ქალაქი შეძლებს აღებული ვალდებულებების შესრულებას. 2020 წლისთვის 20%-ით შეამციროს ნახშირორჟანგის ემისია ატმოსფეროში.